Voilà, j'ai donné l'accord à nouveau. Oui, Anaït, je vais vous présenter pour ne pas perdre beaucoup de temps et on peut passer au sujet de notre séminaire aujourd'hui. ბოდიჟიხტი დაგვიანებისთვის როგორც ყოველთვის არის ხოლმე რაღაცა ტექნიკური პრობლემა, რომელიც თითქოს არ უნდა იყოს, მაგრამ მაინც წარმოიქმნება. ქართული ფსიქოანალიტიკური სივრცე აგრძელებს სემინარებს, რომლებშიც მონაწილეობენ ქართველი, ფრანგი, ბულგარელი კოლეგები და დღეს ჩვენ გვაქვს პატივი, რომ ჩვენ ჯგუფში მოვიწვიოთ ქალბატონი ანაიტ დასო ტერმესროპიანი, რომელიც არის ფრანგი ფსიქოანალიტიკოსი, აგრეთვე სომეხი ქალბატონი, რომელიც დაიბადა სომხეთში, მაგრამ ძირითადად ესე იგი თავის ცხოვრების უდიდესი ნაწილი გაატარა საფრანგეთში. ის არის ესპას ანალიტიკის ასოციაცია ფროიდიანული კვლევისა და ფსიქოანალიტიკური ასოციაციის ფორმაციის ასოციაცია ესპას ანალიტიკის ანალიტიკოსი, წევრი, ის არის აგრეთვე ბავშვთა ფსიქოანალიტიკოსი. ის ძალიან ბევრს მუშაობს აგრეთვე ჩვენ სომეხ კოლეგებთან ერევანში, განსაკუთრებით ომის შემდეგ, ომით დაზარალებულ ადამიანებთან და მისთვის ეს კლინიკაც არის ძალიან ნაცნობი და ესპას ანალიტიკის ფარგლებში ხელმძღვანელობს განყოფილებას, რომელიც გულისხმობს ფსიქოანალიზსა და მედიცინას შორის კავშირს და ის ამ სემინარების ორგანიზატორიც არის. არის ბევრი სტატიის ავტორი და დღეს ჩვენ ის გვესაუბრება რამდენადაც მე ვიცი ბავშვთა ფსიქოანალიზზე და ამ მოხსენების სათაური არის სიჩუმე, რომელიც მეტყველებს. Anaït, voilà, je fais une courte présentation pour parler de notre travail et de nos échanges avec Espace Analytique, avec vous. Et je parlais aussi de vos liens que vous avez avec l'Arménie et votre travail un peu. Je résume tout ça. Oui, ok. Oui, moi, ça fait 20 ans que je suis à Espace Analytique. C'est toi qui fais la traduction toujours? Oui. D'accord. Oui, juste moi, je ne sais pas si tu l'as dit, moi, ça fait 20 ans que je suis à Espace Analytique. Je suis membre d'Espace Analytique maintenant. Et je m'occupe depuis longtemps, je suis la responsable et coordinatrice des cartels et des groupes de travail. Et aussi, je fais depuis 10 ans la formation médicale continue, c'est-à-dire que c'est l'approche psychanalytique pour tout le corps médical qui souhaite se former à l'approche psychanalytique, justement, des différentes questions que le corps médical peut rencontrer. Peut-être très brièvement, parce que je ne veux pas dire plus pour qu'on puisse peut-être passer au sujet sur la prise en charge d'enfants aujourd'hui avec un exemple clinique, peut-être deux si on a le temps, mais peut-être se concentrer sur un exemple déjà et dont on pourra discuter si vous le souhaitez. კოორდინაციას უწევ კარტელს, რამოდენიმე კარტელს და სამუშაო ჯგუფს და აგრეთვე კოორდინაციას უწევ ფსიქოანალიზსა და მედიცინას შორის ურთიერთობას და ესპას ანალიტიკში არის სწორედ განყოფილება, რომელსაც ქვია ფსიქოანალიზი და მედიცინა. დღეს კი ვილაპარაკებ იმაზე, თუ რას ნიშნავს ჩვენს დროში ბავშვთა ფსიქიკური ცხოვრება და ბავშვის არსებობა თერაპიაზე და ვეცდები ამის დემონსტრაციას ერთი კლინიკური შემთხვევით, რომლის შემდეგაც შეიძლება გქონდეს დისკუსია. Alors, comme je vais lire sur l'écran en même temps, tu me dis à quel rythme tu veux qu'on fasse? Oui, on peut faire. Je peux commencer, tu veux? Oui, allez-y. Alors, je veux vous parler d'un cas clinique que j'ai rencontré il y a quelque temps, pour lequel j'ai écrit un article qui a été publié dans la revue d'Espace, qui s'appelle Silence, qui parle. La question est autour de la question du silence, justement, dans le travail avec les enfants, notamment. მე ვისაუბრებ ერთ კლინიკურ შემთხვევაზე, რომელსაც აგრეთვე სტატია მიუძღვენი და გამოვაქვეყნე. საქმე ეხება სიჩუმე, რომელიც მეტყველებს და კონკრეტულად ეს კლინიკური შემთხვევა აღწერს სიჩუმის მნიშვნელობას, მდგომარეობის მნიშვნელობას, ვთქვათ, ანალიტიკური პროცესის დროს ბავშვთან და მათ მშობლებთან მუშაობის დროს.
Alors, être analyste d'enfants, pour moi, ce n'est pas une formation unique, une méthode particulière que l'on appliquerait. C'est une formation théorique, certes, en tant que socle de réflexion, qui va de Freud à Lacan, en passant par Mélanie Klein, Winnicott, Dolto, Manoni, Catherine Vanier, Caroline Eliachev, etc., qui nous ont enseigné et qui nous ont permis de faire place à notre être analyste. ჩემთვის ბავშვთა ფსიქოანალიზი არ არის რაიმე განსაკუთრებული ქვედარგი ფსიქოანალიზის ან განსაკუთრებული ტექნიკა, რა თქმა უნდა, არსებობს ბავშვთა ფსიქოანალიზში უდიდესი თეორია, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ჩვენ ვეფუძნებით ლაკანის, მელანი კლაინის, ვინიკოტის, მოდმანონის, კატრინ ვანიეს, კაროლინ ელიაშეფის და სხვების შემოქმედებას. Alors, c'est une formation d'imprégnation. Je ne sais pas si tu comprends ce mot. Imprégner quelque chose. Imprégné comme une empreinte, en fait. Oui. C'est une formation d'imprégnation dans le cours de notre formation. Et ce sont ces personnes que j'ai citées, ce sont des passeurs et non pas des maîtres qui nous formateraient à une écoute rigide. და ეს ფორმაცია ბავშვთა ფსიქოანალიზში ჩვენთვის, ჩვენს ასოციაციაში გულისხმობს ერთგვარ კვალს, კვალი, რომელიც უნდა დატოვოს ამ ფორმაციამ, ხოლო ის მეტრები, ის მასწავლებლები, ასე ვთქვათ, რომლებიც ჩამოვთვალეთ, არიან უბრალოდ გამტარები, გადამცემები და გზამკვლევები და არა რიგიდული მეტრები, რომლებიც ზღუდავენ ჩვენს მოსმენას და ჩვენს შემოქმედებით პოტენციალს პირიქით. Alors, je veux juste dire rapidement avec qui je me suis formée, moi, pour la psychanalyse d'enfants, ou sauf si tu préfères que non, mais... Oui. Oui. Alors, moi, j'ai commencé ma formation avec la prise en charge des enfants avec deux personnes, il y a une vingtaine d'années donc. C'était d'abord... dans la consultation des Buttes Chaumont, bon, vous connaissez peut-être pas, mais en tout cas, c'était une consultation pour les enfants qui avait été créée par Catherine Vanier et où j'ai assisté avec un groupe de stagiaires d'analystes en formation à la consultation qu'elle faisait. Et puis aussi avec Caroline Eliachev. Je ne sais pas si tu connais Caroline Eliachev. Oui, je délivre. Voilà, donc, et là aussi un centre médico-psychologique pour les enfants et en même temps, je travaillais dans ce centre médico-psychologique, le CMP de Caroline Eliachev, où je recevais les enfants et on faisait une supervision avec elle tous les mois à peu près. დავიწყე ძირითადად ორ პიროვნებასთან, ეს იყო ცენტრი, ბავშვთა მიმღები ცენტრი, ბუთშომონი არის ესეთი ადგილი, რომელიც შექმნილი იყო კატრინ ვანიეს მიერ 20 წლის წინ და კაროლინ ელიაშეფთან ერთად, რომლებიც იყვნენ ჩემი სუპერვაიზორების და მასწავლებლების, მათთან ერთად CMP არის Centre Medico-Psychologique, ესე იგი სამედიცინო ფსიქოლოგიური ცენტრი ბავშვებისათვის, სადაც აგრეთვე მე მქონდა კლინიკური გამოცდილებაც და სუპერვიზიაც. Je précise ça parce que je trouve que c'est important de ne pas oublier que c'est une transmission, en fait, l'enseignement de la psychanalyse aussi. Et pour moi, dans les deux lieux où je me formais, c'était d'un côté, j'assistais comme spectatrice des séances qui se déroulaient. Je faisais partie des stagiaires et de l'autre côté, c'est moi qui menais les entretiens, en fait, qui menais la consultation. Et ce double temps de formation, pour moi, était très intéressant parce que c'était en même temps la première expérience que j'écoutais me portait, en fait, elle m'apportait une expérience pour mieux écouter dans le deuxième temps, au début, en tout cas, il y a plus de 20 ans, pour arriver à travailler avec peut-être un petit peu plus ou moins de peur, en tout cas, avec les enfants que je recevais toute seule. მე ვაზუსტებ, რომ ესე იგი ფსიქოანალიზის სწავლება არის აგრეთვე ერთგვარი გადაცემა, ერთგვარი ტრანსმისია და ორმაგი პროცესია ეს. ერთვის ხრივ თქვენ ხართ სტაჟიორი, თქვენ გადიხართ სუპერვიზიას და შემდეგ თქვენი შიშებით, თქვენი
ასე ვთქვათ, შებოჭილოებით და ამავე დროს ნელ-ნელა იწყებთ პაციენტების მიღებას, მათთან მუშაობას და უსმენთ მათ, იწყებთ მათ მოსმენას და მოკლედ ფსიქოანალიტიკური ფორმაცია მიმდინარეობს აი ამ ორ ფრონტზე ყოველთვის. ორ რეალობაში. Je pourrais dire en tout cas aujourd'hui que dans ce qu'on appelle la psychanalyse d'enfant, la problématique de la demande est très particulière. ის რასაც დღეს ბავშვთა ფსიქოანალიზს უწოდებენ, არის რაღაც ძალიან განსაკუთრებული. Parce que de quelle demande il s'agit? Il est important de rappeler qu'un enfant ne demande jamais tout seul d'aller voir ou parler à un analyste, un thérapeute, un psychologue. Un enfant, il a des symptômes de dépression, des troubles du comportement, hyperactivité, comme on dit aujourd'hui, une baisse scolaire, bref, des troubles qui alertent les parents. Et donc, la demande, elle vient la grande majeure partie du temps des parents, mais parfois aussi d'une institution comme l'école qui peut alerter les parents et dire qu'il y a peut-être un problème qu'il faut essayer de résoudre pour cet enfant. Et parfois, ce sont les instances juridiques qui peuvent demander aussi un suivi d'enfant. სპეციფიურია ბავშვთან მუშაობა და მასთან დამმუშაობის დაწყებაც, იმიტომ რომ ბავშვი არასდროს არ არის ის, ვინც თავად ითხოვს, ან თავად ახდენს ფორმულირებას იმის, რომ მოთხოვნის ფორმულირებას demand ფსიქოანალიტიკოსთან მისვლის. ხშირ შემთხვევაში ბავშვი შეიძლება იტანჯებოდეს სიმპტომებით, დეპრესიით, სასკოლო პრობლემებით და ბევრი სხვა სიმპტომით, მაგრამ ბავშვს არ შეუძლია თავად აირჩიოს ანალიტიკოსი და ან მის გადაწყვიტოს მასთან მისვლა. მოთხოვნა ხშირ შემთხვევაში მოდის მშობლებისგან, ინსტიტუციებისგან, სკოლისგან მაგალითად და ასე შემდეგ, ან იურიდიული ინსტანციებისგან. Et donc l'enfant, lui, il vient amené par les parents, il souffre, mais il ne sait pas pourquoi et de quoi. Et les parents, eux, ils amènent l'enfant, ils espèrent que le problème sera résolu. მას ბავშვი მოყვანილია ყოველთვის მშობლების მიერ, ბავშვი რომელიც იტანჯება, მაგრამ არ იცის რისგან და რის გამო, ხოლო მშობლები, რომლებსაც მოყავთ ბავშვი, ფიქრობენ, რომ ისინი სწრაფად გაიგებენ ამ ტანჯვის მიზეზს და ბავშვი შეწყვეტს, ასე იგი, სიმპტომებს. La place et la fonction du psychanalyste n'est pas de soulager la souffrance de l'enfant, mais de créer un espace où il peut espérer que ça parle du côté des parents. Là où il y a de la souffrance qui est cachée, enfouie, impensée parfois, pour que la souffrance justement qui est cachée et enfouie dans l'histoire familiale puisse être dévoilée et être symbolisée et libérer l'enfant qui s'en est fait le porteur sans le savoir. ფსიქოანალიტიკოსის ადგილი და ფუნქცია არ არის შეუმსუბუქოს ბავშვს ტანჯვა. არამედ უპირველეს ყოვლისა ფსიქოანალიტიკოსმა უნდა შექმნას ის სივრცე, ის რეალობა, რომელშიც ბავშვი შეძლებს ლაპარაკს, რომელშიც ბავშვი შეძლებს გამოთქვას და გამოხატოს ის თუ რადგას მისი სიმპტომების მიღმა, რომ შესაძლებელი გახდეს ამ სიმპტომების, ამ ტანჯვის დაკავშირება ბავშვის ოჯახის ისტორიასთან, ბავშვის ფსიქიკურ გამოცდილებასთან და ბავშვმა შეძლოს ამის სიმბოლიზაცია პირველ რიგში. იმის რაც ჩაწერილია ოჯახის ისტორიაში. Pardon. Ces enfants, très souvent, ils sont soumis à une forme de censure de leur souffrance et l'espace proposé où cette souffrance peut être entendue contribue à lever cette censure et à révéler ce qui se cachait dans les méandres d'une généalogie en souffrance. Je ne sais pas si tu comprends méandre. Méandre, comme un labyrinthe, en fait. Labyrinthe, oui. Oui, ესე იგი, ძალიან ხშირად ბავშვთან ტანჯვა და ამ ტანჯვის მიზეზები ცენზურირებულია ოჯახის მიერ და ამ ცენზურას იზიარებს ბავშვიც. და ძალიან ხშირად ეს მიზეზები, ეს ფსიქიკური პროცესები, რომლებიც ბავშვთან იწვევს სიმპტომს, დაკარგულია ოჯახის ისტორიისა და გენეალოგიის ლაბირინთებში. Dans la règle freudienne de l'association libre, qui est, vous pouvez dire tout ce qui vous passe par la tête sans vous censurer,
C'est une règle qui est fondamentale dans l'analyse, c'est vrai, mais dans le travail avec les enfants, cela ne s'organise pas de la même manière que dans le travail avec un adulte. Parce que oui, allez-y. Même avec un adulte qui choisit de faire un travail analytique, il ne suffit pas d'avoir dit « dites librement tout ce qui vous passe par la tête » pour qu'ils arrivent à parler librement. Nous pourrions tous témoigner combien c'est difficile parfois de parler librement dans le cours de son analyse. Ça passe très souvent par des temps de silence. ფროიდის თავარი წესი, ფსიქოანალიზის თავარი წესი, რომელიც ფროიდმა შემოიტანა, რომელსაც ჩვენ ვწოდებთ თავისუფალი ასოციაციების წესს და რომელიც ასე ჟღერს, თქვით ყველაფერი, რაც თავში მოგდით, ყოველგვარი ცენზურის, ყოველგვარი გადარჩევის გარეშე, ბავშვებთან ეს წესი, რა თქმა უნდა, ჩვენც რომ არ მუშაობს. თუმცა ისიც ვიცით, რომ ხშირად არც ზრდასრულ პაციენტებთან შეიძლება იყოს ეს წესი ეფექტური, იმიტომ რომ ზრდასრულებსაც არ შეუძლიათ მიყვნენ თავის ასოციაციებს ყოველგვარი ცენზურის გარეშე, რასაც ჩვენ და ჩვენ ეს გამოცდილება თავად გვაქვს მიღებული პირადი ანალიზის დროს და ამ დროს, როდესაც თავისუფალ ასოციაციებს და დისკურსს არ აქვს ადგილი, იდგება სიჩუმის მომენტი, სილანს, სიჩუმე. Il y a une psychanalyste qui s'appelait Anne Dufourmentel, je ne sais pas si tu connais, qui est morte. Oui, à cause de... Oui, elle avait écrit, il y a une phrase que je trouve très intéressante et importante, elle dit dans cet espace-temps de silence, il faut respecter la récurrence des séances, leur temporalité et accepter qu'il y ait d'abord un certain désarroi dans le silence. Un désarroi, ça veut dire une certaine... Oui, ils sont un peu perdus dans ce silence. Oui. Ensuite, il faut montrer qu'il ne s'agit pas d'un silence. La citation, c'est dans cet espace de silence. Dans cet espace-temps, il faut respecter la récurrence des séances, ça veut dire la régularité, leur temporalité et accepter qu'il y ait d'abord un certain désarroi dans le silence. Ensuite, il faut montrer qu'il ne s'agit pas d'un silence abandonnant, mais d'un silence soutenant. Et c'est très important, ça. ერთ-ერთი ფსიქოანალიტიკოსი ანდი ფორმანტალი ამბობს, რომ ამ სივრცეში, ანალიტიკურ სივრცეში, დროით სივრცეში, რომელიც აგრეთვე დროში მიმდინარეობს, უნდა ვცეთ პატივი გარკვეულ რეგულარობას, ანუ სეანსების რეგულარობას და ანალიტიკური პროცესის ტემპორალურობას, ანუ მის დროში გარკვეულ მიმდინარეობას და აგრეთვე უნდა მივიღოთ ის, რომ არსებობს ამ სივრცეში საკმაოდ უხერხული და რთული დამაბნეველი მომენტები, დეზარვოა, ესე იგი, როდესაც დეზორიენტირებული ვარ და რომ სიჩუმე, რომელიც წარმოიქმნება, არ უნდა იყოს პაციენტის მიერ განცდილი როგორც სიჩუმე მიტოვების, მარტო დატოვების, არამედ სიჩუმე, რომელიც მას მხარს უჭერს რაღაცნაირად და ამ სიჩუმეში უნდა იგრძნოს ანალიტიკოსის მხარდაჭერა. Elle dit que ce silence soutenant, contenant, on pourrait dire, il permet de faire ressortir la censure dans laquelle nous sommes pris à un moment dans le travail analytique. ის ამბობს, რომ ეს სიჩუმე, რომელიც არის მხარდამჭერი, სუტენონ და ამავე დროს რომელიც იჭერს ანალიზანტს, კონტენონ, ანუ რომელიც იტევს რაღაცას, ბევრ რამეს იტევს ეს სიჩუმე, ხშირად ხდება ინსტრუმენტი და მიზეზი იმის, რომ ეს ცენზურა, რომელსაც აწყდება ანალიზანტი, იქნეს მოხსნილი, ანუ სიჩუმის შემდეგ ცენზურა შეიძლება იქნეს დაძლეული. Et dans le travail avec les enfants, surtout les vraiment moins de 7 ans, je dirais, la question peut se poser, c'est de quel côté il est le silence? Est-ce qu'il est du côté de l'enfant? Est-ce qu'il est du côté des parents? Et comment l'analyste travaille avec ces silences différents? და ბავშვთა ანალიზის ფსიქოანალიზის დროს ჩვენ ვკითხულობთ, ვის ეკუთვნის, ვისი მხრიდან არის ეს სიჩუმე,
საიდან იღებს სათავეს? მშობლების სიჩუმეა ეს, რომელსაც იმეორებს ბავშვი და თავადაც ძდუმს, თორემ თუ ეს სიჩუმე სათავეს იღებს ბავშვიდან. L'analyste, dans ses rencontres, est à l'écoute des mots, des silences, des lapsus, et il peut inviter à sortir de la demande de réassurance simpliste en permettant une ouverture à l'élaboration de la souffrance et de l'origine de cette souffrance. Pardon, j'ai raté, je m'excuse, j'ai raté votre première phrase. Est-ce que vous pouvez répondre? L'analyste, dans ses rencontres avec les enfants et les parents, il écoute les mots, les silences, les lapsus, et il peut inviter à sortir de la demande de réassurance simpliste qui est faite par les parents, qui est légitime. Ils ont besoin d'être rassurés, les parents. Mais quand on écoute attentivement les mots et parfois les silences, ça permet qu'ils puissent élaborer la souffrance avec laquelle ils sont venus. ამ შეხვედრაში, რომელიც ხდება ანალიტიკოსსა და მშობლებსა და ბავშვს შორის, ანალიტიკოსი უსმენს სიტყვებს, უსმენს ბავშვის წამოწდენებს, მშობლების წამოწდენებს, ლაფსუსებს, ისევე როგორც სიჩუმეს და ამავე დროს ამ სიჩუმეში იგრძნობა მშობლების დიდი სურვილი და მოთხოვნა ანალიტიკოს მხრიდან, რომ ანალიტიკოს მიმართ, რომ ისინი იყვნენ დამშვიდებული, დააწყნაროს ისინი ანალიტიკოსმა, მაგრამ ამავე დროს ეს სიჩუმე არის ის პოტენციური სივრცე, სადაც შეიძლება იქნეს გადამუშავებული ელაბორე, ანუ გადამუშავებული ბავშვის ტანჯვა მიზეზები. Je vais vous raconter maintenant le cas clinique où le silence de l'enfant a permis de révéler la souffrance de l'histoire maternelle. ახლა კი მოვყვები კლინიკურ შემთხვევას, სადაც ბავშვის სიჩუმე გამოავლინა და გამოაშკარავა ტანჯვა, რომელსაც განიცდიდა დედა. ანუ ეს სიჩუმე, ბავშვის სიჩუმე მალავდა დედის ტანჯვას. Je travaillais à ce moment-là dans un hôpital de jour où je faisais une consultation ouverte. Tu sais ce que c'est la consultation ouverte? En fait, je recevais un enfant et il y avait 5 personnes qui étaient stagiaires qui écoutaient la consultation que je faisais avec l'enfant et le parent ou les parents de l'enfant. On les recevait toujours en même temps, parents et enfants. მე ეს კლინიკური შემთხვევა მქონდა დღის ცენტრში, სადაც მე ხელმძღვანელობდი ეგრეთ წოდებულ ღია კონსულტაციას, არსებობს ასეთი ფენომენი, ღია კონსულტაცია, კონსულტაციონული, სადაც ფსიქოანალიტიკოსი არის 5 სტაჟიორთან ერთად და მშობლებთან, ან ბავშვის რომელიმე ერთ მშობელთან ერთად. Les stagiaires étaient les personnes qui travaillaient dans l'hôpital de jour. Donc, il y avait un psychiatre, une psychologue, un psychomotricien, une infirmière et comment on dit, logopède, orthophoniste, merci. Et donc, là, ce jour-là, on m'avait adressé une petite fille de 7 ans qui était amenée par sa mère et sa mère décrit les symptômes de sa fille. On va appeler cette petite fille Adèle. La mère dit que Adèle est en proie à des TOC, tu sais ce que c'est, les troubles obsessionnels compulsifs, qu'elle ne supporte pas que les objets ne soient pas rangés et ça n'est à un tel point que même la mère ne peut plus supporter. Si elles vont faire des courses dans le magasin, s'il y a un objet qui dépasse, il faut qu'elle range la petite fille, sinon elle crie, elle se roule par terre. Il ne fallait et pas à l'école, que c'est pareil. ça soit rangé. Il ne fallait pas que ce soit rangé, c'est ça. Il fallait que ça soit rangé. Ah, il fallait, La oui. petite fille ne supportait pas, il fallait que Oui. tout soit rangé, très Oui. aligné, très Oui, droit, oui. très, Oui. chaque chose à sa place et que rien ne dépasse. À l'école, c'était pareil, dehors, à la maison, c'était pareil, dans les magasins, c'était pareil. ესე იგი და ეს გოგონა როცა მოიყვანეს, მაშინ ამ ღია კონსულტაციას ესწრებოდა ფსიქოლოგი, ფსიქიატრი, ექთანი, ფსიქომოტორიკის სპეციალისტი და ლოგოპედი. საქმე ეხება პატარა გოგონას 7 წლის, რომელსაც პირობითად უწოდოთ ადელი, რომელიც მოიყვანა დედამ და მთავარი სიმპტომი, რომელთაც იტანჯებოდა ორივე ფაქტიურად დედა შვილი უფრო პირველ რიგში და დედა ამის შემკურე, რომ ეს იყო ობსესიური აკვიატებები. თავარი რა მდგომარეობდა, რომ ყველაფერი უნდა ყოფილიყო დალაგებული.
ყველაფერი უნდა ყოფილიყო სიმეტრიულად და დაწყობილი. ეს ხდებოდა მაღაზიაში, ეს ხდებოდა სკოლაში, ეს ხდებოდა სახლში, ესე იგი ყველგან. ის ცდილობდა რომ დაელაგებინა და დამოეწესრიგებინა სივრცე. Mais pendant la rencontre, la première rencontre, Adèle ne veut pas parler. Quand je lui demande ce qu'elle a envie de raconter, elle refuse de dire un seul mot. Elle va s'asseoir dans un coin de la pièce, elle commence à jouer, il y a une petite maison et des personnages qu'elle range dans la maison. და როცა პირველ სეანსზე მოვიდა, მას არ სურდა ელაპარაკა, არ ლაპარაკობდა, მე მას შევთავაზე რომ ეთქვა ჩემთვის რამე, მაგრამ არ მითხრა და ამის მეგრად წავიდა და ოთახის კუთხეში დაჯდა, და იქ დაიწყო პატარა სახლით თამაში, რომელშიც შიგნით პატარა პერსონაჟები ეწყო, ასეთ მწვანე სახლშიც გვაქვს ასეთი. La mère est très ennuyée, elle veut insister pour que sa fille raconte quelque chose, mais moi je lui demande de la laisser, de respecter son silence et que nous verrons plus tard si elle a envie de dire quelque chose. Et je lui propose à elle de me raconter son histoire. დედა ძალიან მოიწინა დედამ, როცა ნახა რომ ბავშვმა არ ისურვა ლაპარაკი თავის სიმპტომებზე, 7 წლის ბავშვმა, რადგან მას სურდა რომ ელაპარაკებინა ბავშვი, მაგრამ მე მას ვუთხარი რომ ჯობდა არ დაგვეძალებინა მისთვის საუბარი, პატივი გვეცა მისი სიჩუმისთვის და დედას თხოვე თავად მოეყოლა საკუთარი ისტორია. Alors, dans son histoire, quand elle commence à raconter, je lui demande quelle était la situation familiale, sa fratrie, la généalogie, c'est-à-dire ses parents. Là, quelques nœuds dans son histoire commencent à apparaître. Ce qui m'en reste... Oui, vas-y. Non, allez-y. En fait, elle était séparée de son mari, qui avait été pendant de longues années en dépression. Quand elle parle de son père, qui était mort 2 ans avant, là, elle se met à pleurer et elle dit, mais mon père, je l'ai perdu il y a 2 ans. Il était très gentil, mais en dépression depuis des années. C'était son mari aussi qui était en dépression ou oui, son mari? Elle était séparée de son mari qui était en dépression. Oui. Et après la mort de son père, c'est avant la séparation avec le mari, 2 ans avant. Qu'est-ce que je t'ai dit? Elle était séparée de son mari depuis pas très longtemps, depuis 1 an à peu près. Donc, je lui pose la question de ses parents. En fait, elle dit, pour son père, elle dit, mon père, il est mort il y a 2... Mon père, je l'ai perdu. Ce sont ces mots. Les mots sont importants. C'est là où c'est important. Elle dit, mon père, je l'ai perdu il y a 2 ans. Il était très gentil, mais en dépression depuis des années. Et pour sa mère, elle dit, ma mère, elle a disparu il y a plus de 15 ans. Elle continue à parler du chagrin qu'elle ressent pour son père. Et elle dit, je n'ai sûrement pas fait le deuil. Je m'en rends compte maintenant que j'en parle. ამ ქალის ისტორიაში მე ვთხოვე მას მოეყოლა თავისი ისტორია, როგორც თქვით და როცა მან დაიწყო მოყოლა, მე მას ვკითხე ბავშვის ოჯახზე, დედმამიშვილებზე და გენეალოგიაზე, აგრეთვე მის წარმოშობაზე დედის და მამის მხრიდან და დედა მითხრა რომ ის არის თავის ქმარს გაშორებული, უკვე 1 წელია, წელიწადზე მეტია რაც გავშორდი ქმარსო, იმიტომ რომ ჩემ დაზძინა რომ მის ქმარს, ყოფილ ქმარს უკვე მქონდა ძალიან ღრმა და ხანგრძლივი დეპრესია. აგრეთვე აქვე მან აღნიშნა რომ 2 წლის წინ გარდაეცვალა მამა და ძალიან ღრმა მწუხარებით თქვა ეს და მან აქ ამ შემთხვევაში თქვა რომ მამას მრავალი წლის განმავლობაში ჰქონდა დეპრესია, თუმცა ძალიან კარგი ადამიანი იყო, ხოლო დედა 15 წლის წინ გარდამეცვალა. და ამის შემდეგ მან დაამატა რომ შესაძლოა მე არც კი გამომიგლოვია სათანადოდ მამაჩემ. არც კი მიგლოვია ის. Concernant sa fratrie, elle dit qu'elle a un frère qui est plus jeune et pour qui c'était compliqué parce qu'il a régulièrement fait des séjours dans les hôpitaux psychiatriques
Et ça, elle le raconte en parlant un peu plus, en baissant la voix. Elle est un peu gênée. Et sa fille, à côté, elle écoute tout en continuant à jouer. რაც შეეხება ძმებს, დედამ თქვა, რომ მისი უმცროსი ძმა მას ხავს უმცროსი ძმა და რომელსაც ხშირად უწევს ფსიქიატრიულ კლინიკაში წოლა და ეს ხშირად აკითხავს ფსიქიატრიულ კლინიკას, ანუ ფსიქიკურ პრობლემები აქვს და თავი დახარა ამ დროს დედამ და ესეც ძალიან დიდი წუხარები თქვა და მე ხედავდი რომ ბავშვი რომელიც თამაშობდა გვერდით ამ ყველაფერს ისმენდა ყურადღებით. Et puis elle dit bon voilà, je vous ai tout dit. Mais sa fille, elle continue à jouer. Elle n'est pas impatiente, elle ne revient pas vers sa mère. Et elle continue donc à jouer dans son coin. Moi, je dis, je laisse un temps de silence. Elle était touchante, cette femme, parce qu'elle voulait essayer que sa fille aille bien. Mais dans les mots qu'elle utilisait pour parler de la mort de ses parents, moi, j'étais intriguée. ყველა და ამის შემდეგ მან თქვა, აი მე უკვე ყველაფერი მოგიყევით ჩემს შესახებ. და ამ დროს გადავხედე მის გოგონას, რომელიც აგრძელებდა თამაშს, აგრძელებდა სიჩუმეში და მე ვთქვი, რომ ცოტა ხანი შემენარჩუნებია ვიფიქრე ეს სიჩუმე. ამავე დროს ეს ამ ქალის პოზიცია იყო საკმაოდ ემოციური ჩემთვის, რადგან მას ძალიან სურდა, რომ კარგად ყოფილიყო თავისი შვილი. და ის რამაც ერთგვარად დამაინტრიგა მე, იყო სიტყვები, რომლებითაც ის ლაპარაკობდა თავისი მშობლების გარდაცვალებაზე და სიკვდილზე. ანუ ის სიტყვები, რომლებსაც ის ირჩევდა ამ თემის გასაშლელად. En français, en tout cas, il y a beaucoup de mots pour dire que quelqu'un est mort, en fait. Je ne sais pas, il est parti, il a rendu l'âme, il s'est endormi, il a disparu, il est mort, bien sûr, il a succombé. Il y a beaucoup de mots. Mais elle, dans tous ces mots, vas-y, pardon. ფრანგულ ენაში ძალიან ბევრი სიტყვა იმის სათქმელად, რომ ადამიანი მოკვდა. მაგალითად ის წავიდა, მან დაფტოვა, მან მიგვატოვა, გაქრა, ამაღლდა და ასე შემდეგ, გარდაიცვალა და ასე შემდეგ, გარდაიცვალა არ არის, მაგრამ ქართულში ხომ არის და მაგრამ მან გამოიყენა სხვა სიტყვა იმის სათქმელად. Elle a utilisé deux mots parmi tous les mots possibles pour parler de la mort de ses parents. Elle dit, parce que moi je lui dis, vous avez dit que vous avez perdu votre père il y a 2 ans et que votre mère a disparu il y a 15 ans. Est-ce que vous pouvez m'en dire plus? მე ვუთხარი მას, რომ თქვენ თქვით კონსულტაციის დასაწყისში, რომ თქვენ თქვით მე 2 წელია რაც დავკარგე მამა, პერჯი ესე იგი დავკარგე მამა, ხოლო დედაზე თქვით რომ 15 წელია რაც დედაჩემი გაქრა. Quand je lui pose cette question, elle est tout d'un coup très mal à l'aise. Elle commence à se fermer un peu et elle dit ça, je ne peux pas en parler devant ma fille. Et sa fille, elle s'arrête tout de suite de jouer et elle écoute. Moi, je lui dis, mais je crois que c'est important d'essayer. Et si je pense qu'Adèle ne peut pas écouter, je lui demanderai de sortir, mais commencer et nous verrons après si elle peut rester ou pas. როდესაც მე ეს ვკითხე, ის ძალიან ცუდად გახდა, რაღაცნაირად მოიკეცა წელში და თქვა რომ მე ამ თემაზე ვერ ვილაპარაკებ, როგორც მინიმუმ ადელის თანდასწრებით ვერ ვილაპარაკებ, ჩემ შვილთან. მე მას ვუთხარი რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვეცადოთ ამაზე საუბარი და მე მზად ვარ თქვენ მოგისმინოთ და თუ მაინც თulit რომ ბავშვთან ამის თქმა შეძნელია, მე ვთხოვ ადელს რომ მის გარეთ გავიდეს და დაგველოდეს. Elle est d'accord, mais au début, elle marque un long temps de silence, mais comme pour reprendre son courage et pour surmonter la peur, parce qu'elle dit, il faut bien dire la vérité à un moment donné. Pardon, c'est qui a dit? Ah, vous avez dit à la mère. C'est la mère. En fait, elle a été, quand je lui dis, vous pouvez parler devant votre fille, elle était d'accord, mais là, elle dit d'accord, et puis elle se tait. Elle laisse un long temps de silence, je la laisse, mais c'était un silence, je voyais, qui était comme pour retrouver du courage. Et elle dit, au bout d'un certain temps de silence, elle dit, oui, il va bien falloir dire à un moment la vérité. ის დათანხმდა, მე მას ვუთხარი რომ მაინც შევთავაზე რომ მას შვილთან თანდასწრებით მოეყოლა, ის დათანხმდა, მაგრამ ამ თანხმობის შემდეგ იყო ხანგრძლივი სიჩუმე და თითქოს ამ სიჩუმის დროს ის ძალას იკრებდა იმისათვის რომ
მოეყოლა ეს ისტორია და ბოლოს თქვა ადრე თუ გვიან სიმართლე მაინც უნდა ითქვას ბავშვისთვის და ჩემთვის. Elle dit, donc j'ai perdu mon père, oui, il est mort et c'est très difficile, il a tellement souffert, mais ma mère, elle a disparu. Silence après ça. მან თქვა დიახ მე დავხარგე მამა ის მოკვდა ის დიდხანს იტანჯებოდა სიკვდილის წინ მაგრამ დედაჩემი disparu გაქრა disparition არის გაქრობა ამ ქართულს რო თქო. Silence de mon côté aussi. Elle dit, elle a vraiment disparu. Et silence à nouveau. მან თქვა ის გაქრა არის ხანგრძლივი სიჩუმე და კიდევ დასძენს კიდევ ერთხელ რომ ის მართლა რეალურად გაქრა და კიდევ სიჩუმე. Sa fille, pendant ce temps, elle a arrêté de jouer et elle écoute. La mère continue, je suis très gênée parce que j'ai honte. J'ai menti, j'ai dit à ma fille que ma mère était morte. Et un silence où elle ne fait que pleurer pendant ce temps. Et elle continue. შეაჩერა თამაში და შეხედა დედას უკვე უსმენს ზერითაც მას და ეს ქალი ამბობს რომ მე ძალიან მწვენია ამის თქმა ჩემ გოგონასთან რადგანაც მე ის მოვატყუე და მე მას უთხარი რომ დედაჩემი მკვდარია და არა უბრალოდ დაკარგული და ამ დროს უცბად მას დასკდა ცრემლები ის გარკვეული სიჩუმის შემდეგ ისევ დასკდა ცრემლები და ატირდა. Elle continue en disant, quand j'avais 15 ans, ma mère est partie de la maison et elle n'est jamais revenue. Elle avait juste laissé un message sur le réfrigérateur. Je me casse, il y a de quoi bouffer dans le frigo pour ce soir, après, pour vous démerder. Alors, c'est des mots très familiers, mais c'était cette manière grossière qu'elle avait de parler sa mère, en fait. მან ესე იგი ის აგრძელებს როცა 15 წლის ვიყავი ერთ მშვენიერ დღეს დედა წავიდა სახლიდან და აღარასდროს დაბრუნებულა ხოლო მაცივარზე მიაკრა წერილი დღეს საკმარისი საჭმელი გაქვთ მაცივარში რომ დღეს საღამოს გეყოთ დანარჩენზე თავად იმტრიეთ თავი. Elle est comme morte pour moi depuis ce jour-là parce qu'on ne l'a jamais revue. Elle n'a jamais donné aucune nouvelle. Je ne sais pas où elle est. Il n'y a aucun signe de vie depuis. Et je ne sais toujours pas si elle est vivante. და ის ამ დღეს ის მართლაც მოკვდა ჩემთვის, რადგანაც მას არასდროს შემოგვიანებია, მე მის შესახებ აღარასდროს არაფერი მსმენია და ისიც კი არ ვიცი საერთოდ ცოცხალია თუ მკვდარი. Elle dit elle était alcoolique, elle nous réveillait la nuit pour nous taper, elle nous attachait au radiateur quand elle sortait, et mon père, il était trop faible pour nous défendre. Il a beaucoup souffert, il était très malade. Et par période, elle dit, on était placés dans des familles avec mon frère qui hurlaient à chaque fois parce qu'on était séparés tous les deux, jusqu'à cette fois où la police est venue nous chercher, où on a été séparés plus longtemps dans des familles différentes. დედა იყო ალკოჰოლიკი, ის ხშირად გცემდა, გვაბამდა და მამა იყო ძალიან სუსტი, იმის რომ ამას შეწინააღმდეგებოდა. მამა რომელმაც ბევრი იტანჯა, გახდა ავად და ტანჯვაში გარდაიცვალა. ძალიან ხშირად მე და ჩემ ძმას მარტო გვიწევდა სახლში ყოფნა და ჩემი ძმა იმდენ სტიროდა, რომ მერე პოლიცია ჩაერია ამ საქმეში და ოჯახებს სხვადასხვა ოჯახში გაანაწილეს ეს ბავშვები. Je pourrais continuer longtemps sur cette histoire qui était très tragique, mais dont le traumatisme a été révélé par le glissement des signifiants évoqués plus haut pour parler de la mort. C'était « je l'ai perdue et elle a disparu ». ამ ტრაგიკული ისტორიაში ბევრი მოყოლა შემიძლია, ბევრი ინტერესი ხანძლივი შემთხვევა იყო, მაგრამ მაინც მინდა ყურადღება მივაქციო იმ აღნიშნულს, რომელიც გაუსხლტა, ასე ვთქვათ, ამ ქალს გლისე, ანუ ჩამოვარდა, როდესაც მან თქვა, რომ მე
maman, la mère disparue et le père perdu. Oui, mais maman, Non, non, non. Le père, elle a perdu son père, elle a perdu et mais la sa mère, mère a disparu. C'est vraiment, en français, c'est vraiment important. Elle a perdu son père, c'est perdre, c'est un deuil c'est la qui perte, ne oui. s'arrête pas. On peut faire un Et sa mère, elle a disparu, en fait. მან თქვა რომ მამა ჩემი მე დავკარგე, ხოლო დედა ჩემი გაქრა. ამიტომ დაკარგული ობიექტის გლოვა შეიძლება, დამქრალი ობიექტის რთულია. Alors, il était essentiel que son histoire, l'histoire de cette femme, soit révélée pour elle et aussi pour sa fille. Elles étaient restées toutes les deux comme murées, enfermées dans ce secret où personne n'était à sa place. La grand-mère de la petite fille n'était pas morte, elle n'était pas enterrée. Et les hommes, ils étaient détruits ou inexistants. ნიშნულოვანია რომ ამ ისტორიაში ის ეს ქალი თავის ქალიშვილთან ერთად იყო დამუნჯებული და დათხოვებული ამ ისტორიით. ჩაკეტილი, ჩარაზული ამ ისტორიით, მათი სიტყვა ამ საიდუმლოში. რადგან ბებია, ბავშვის ბებია, რომელიც უბრალოდ გაქრა, ის არ მომხდარა, არ დამარხულა, ის არავის უგლოვია, ხოლო მამები ამ ოჯახში უბრალოდ დანგრეული, ჩამონგრეული ფიგურები არიან. Je vais citer une courte phrase de Lacan qui dit « Le langage n'est pas seulement moyen de communication. Quand un sujet parle, une part de ce qu'il dit a part de révélation pour un autre. » Il dit ça dans les commentaires. Est-ce que je peux reprendre par phrase? Le langage n'est pas seulement un moyen de communication. Quand un sujet parle, une part de ce qu'il dit fait révélation pour un autre. ენა არ არის მხოლოდ კომუნიკაცია, ამბობდა ლაკანი, როცა სუბიექტი ლაპარაკობს, ის ლაპარაკობს არა თავისთვის, არამედ სხვისთვის, მიმართავს სხვას და ის რეველაციონ, ეს არის ესე იგი ის გარკვეული თვალსაზრისით აღმოაჩენს ამ სხვასთან ლაპარაკში და არა უბრალოდ კომუნიკაციაში ძალიან ბევრ სიმართლეს. ფარდას ხდის სუბიექტი, მოლაპარაკე სუბიექტი, რომელიც მიმართავს სხვას, ფარდას ხდის საკუთარ სიმართლეს. Parler pour cette femme, c'était enfin ouvrir la pensée et sortir la distorsion. Je ne sais pas comment, si tu peux traduire ça. C'était pas à sa place. C'était tordu. L'histoire était tordue. ამ ქალთან ანალიზის მიზანი იყო, რომ მას დაეწყო ფიქრი ამ საკითხზე და აღდგენილიყო ის გამრუდებული სვლა მისი ისტორიისა, დისტორსიონალი გამრუდება, წყვეტა, რომელიც ამ ქალის გაქრობით იყო გამოწვეული მის ცხოვრებაში, რომ აღდგენილიყო ეს გამრუდება. La psyché recule très souvent devant les horreurs vécues ou le plus souvent a tendance à se réfugier dans une citation, dans une ignorance véritablement voulue en utilisant toutes les formes de déni et de désaveu. C'est Ernest Jones qui dit ça. Ernest Jones ამბობს, რომ ფსიქე ძალიან ხშირად გაურბის საშინელებებს, აუტანელ საშინელებებს, ignorance უარყოფის ყველა შესაძლო ფორმით. უარყოფა, დენი, ignorance, როდესაც მე გარკვეულ რეალობას ცოდნას უარყოფ, არ მინდა არაფრის ცოდნა ამის შესახებ. Ernest Jones ამბობს, ფსიქე ამ აუტანლობებს, ასე ვთქვათ, ყოველი შესაძლო გზით უარყოფს. La réalité de l'événement dans le premier temps de cette consultation était déplacée, si on peut dire, sur le symptôme de la petite fille, les TOC, un symptôme qui était recouvert par l'histoire familiale dont elle ne pouvait rien dire autrement que par cette petite fille, autrement que par cette compulsion de rangement, cet insupportable du déplacement. აქ საქმე ადგილის საკითხში, როგორი იყო ამ ქალის ადგილი და ამ გოგონას ადგილი ამ ისტორიაში და ამ ყველაფერში. ამიტომ პირდაპირ ჩვენ სიმპტომმა განიცადა გადანაცვლება, ერთგვარად, ის მოხდა ამ სიმპტომის გააზრება ამ ოჯახის ისტორიის კონტექსტში
და ჩვენ მივხვდით რომ გოგონას სხვაგვარად არ შეეძლო ეთქვა ეს ისტორია თუ არა ამ სიმპტომით დაელაგებინა ყველაფერი თავის ადგილზე. და La souffrance, oui, pardon. La souffrance de cette petite fille était nouée à ce qui, dans l'histoire, était resté sous silence. Les mots de sa mère, en présence d'un psychanalyste, ont pu éclairer et donner la place juste à cette souffrance qui était refoulée sous les mots et pouvoir la mettre et pouvoir la révéler. ეს ტანჯვა კავშირშია იმასთან, რაც გოგონას სიმპტომები, რაც ესე იგი მოექცა სიჩუმეში ამის დამალულ ისტორიაში. უკაცრავად ესე იგი, ეს ტანჯვა პირდაპირ არის კავშირში ამ განდევნილ ისტორიასთან, რომელიც არასდროს ყოფილა თქმული, ხოლო ანალიტიკური სეანსის დროს ამ ამბავმა დაიკავა ადგილი, შემოვიდა დისკურსში, შემოვიდა სიტყვაში. Parce que quelque chose de l'histoire s'était constitué primitivement et sans s'avouer et donc en étant caché et ne pas se formuler, ne pas être dit, était devenu comme si ça n'existait pas. C'était comme mort. Pardon, vas-y. ისტორია პრიმიტიულად არსებობდა ამ ცხოვრებაში, როგორც რაღაც პრიმიტიული რამ, რომელიც არ ყოფილა დაფუძნებული, არ ყოფილა თქმული და რაღაც გამორჩა ნამდვილად, მაგრამ ნუ არ აუშავს. Et ce qui était comme ça n'existait pas, c'était comme mort et constituait le premier noyau du refoulé qui était le centre de l'expérience traumatique de la mère, qui avait été transmis de manière traumatique à la petite fille sous la forme du silence. ეს იყო ისტორია, რომელიც იყო რომელმაც შექმნა მთავარი კვანძი და რომელმაც ისტორია, რომელზეც არ ლაპარაკობდნენ და ისტორია, რომელმაც დააწესა სიჩუმე, რომელიც ამავე დროს ისმოდა ანალიტიკური სეანსის დროს, დედის მხრიდანაც და შვილის მხრიდანაც. ეს იყო ისტორია, რომელიც იყო განდევნილი, არ იყო თქმული და მას არ ჰქონდა არავითარი ადგილი ფსიქიკურ ცხოვრებაში თითქოს. და მხოლოდ სიმპტომში ავლენდა თავს. Bon. Peut-être qu'on peut arrêter là-dessus et discuter un peu si tu veux, parce que ça va être peut-être trop long pour un deuxième cas. Et s'il y a des questions, bref, avec plaisir pour discuter, si tu es d'accord. Oui, pourquoi pas, parce que je vais demander au... ჩვენ შეგვიძლია გქონდეს კითხვები, არის მეორე კლინიკური შემთხვევაც, მაგრამ ამან შეიძლება ბევრი დრო წაიღოს და ამიტომ შეგვიძლია გქონდეს კითხვები და დისკუსია იმასთან დაკავშირებით, რაც დღეს ანაიტმა თქვა. J'ai une question, Anaït, mais je veux vous poser et puis traduire moi-même, je vais traduire ma question moi-même. Oui. Autotraduction. C'est souvent qu'on a affaire avec ce moment, quand la mère, surtout c'est la mère, qui dit « je ne peux pas dire ça en présence de l'enfant ». Et ça, comment dire, ça déclenche une sorte de curiosité chez l'autre que j'essaye toujours de maîtriser, de ne pas aller dire Madame, dites-moi peut-être, etc. Mais je propose toujours que si c'est possible, qu'elle parle, qu'elle raconte cette histoire en présence de l'enfant. Mais souvent, la mère peut refuser. Et elle peut me demander une séance à part où je lui propose une séance qu'elle vienne me dire tout ça. Et souvent, il s'agit des moments très difficiles comme ça que vous avez raconté. Et s'il y a quelque chose, quand la mère refuse de dire cette vérité à l'enfant, après, je ne sais pas comment continuer la cure avec l'enfant. En être dépositaire, en étant dépositaire de cette vérité que la mère m'a racontée, par exemple, à une séance analytique à part, je sais déjà
quelque chose sur l'histoire de l'enfant, mais la mère, et souvent c'est pas possible de dire, il y a des mots, des choses, des histoires de trahison, etc. Et à ce moment-là, je ne peux pas, et j'adresse l'enfant à une autre qui peut travailler sur sa vie émotionnelle, cognition, art-thérapie, mais je ne peux pas savoir quelque chose sur lui et en même temps de continuer le travail avec cette interdiction de ne rien dire à l'enfant. Il y a des moments comme ça, c'est-à-dire, j'ai eu quelques cas comme ça. Par exemple, quand l'enfant est adopté, souvent, et il n'est pas au courant et la mère refuse de lui dire ça. Je vais traduire ma question. ანუ ხშირად არის კლინიკურ პრაქტიკაში მე მქონია ხშირად შემთხვევები, როდესაც მშობელი ამბობს, რომ აი გარკვეულ ეტაპზე პირველი კონსულტაციების რომ არის რაღაც რასაც მე ბავშვთან ვერ ვიტყვი. და ხშირად მე ვთავაზობ მათ რომ მაინც თქვან თუ ეს შესაძლებელია, მაგრამ თუ არ არის შესაძლებელი, ვთავაზობ მშობელს რომ ის მოვიდეს ცალკე სეანსზე და მომიყვეს ეს ამბავი. მაგრამ ხშირად მიყვებიან ისეთ ისტორიას, რომლის გამხელა მშობელს არავითარ შემთხვევაში არ უნდა. ასეთ შემთხვევაში უკვე მე აღარ შემიძლია გავაგრძელო ბავშვთან მუშაობა, იმიტომ რომ მე ვიცი სიმართლე მის შესახებ, რომლის მისთვის თქმის უფლებაც არ მაქვს და ეს თავისთავად ეწინააღმდეგება ანალიტიკურ პროცესს და ასეთ შემთხვევაში რა შეიძლება ადამიანმა გააკეთოს. Moi, il me semble, alors d'abord, je voulais dire merci à tout le monde d'être là aussi, hein, de leur présence. Je ne l'ai pas dit au début, mais donc, moi, je crois, quand les parents viennent avec les enfants, c'est, même s'ils montrent la résistance de « je ne peux pas dire ça, je ne veux pas », je crois que c'est une dénégation. Ils ont envie de dire, ils sont venus avec. Et donc, je crois que, alors, il n'y a pas une recette, comme je disais au début. Je crois que dans chaque cas, il faut voir comment ça peut s'organiser. Si c'est un secret de trahison, je ne sais pas ce que tu entends par trahison, si le mari a trompé la femme ou la femme a trompé le mari. Il y a plusieurs des choses que, bon, souvent la mère dit je ne peux pas. C'est pas grave. On peut parfois, pour rassurer les parents, dire on va demander à l'enfant d'attendre à côté, vous allez me dire, et nous verrons après comment on fait. Et demander à l'enfant de patienter en disant, il y a peut-être des histoires d'adultes, mais on te dira, on t'expliquera après. Parce qu'on ne peut pas maintenir l'enfant à l'extérieur. Il ne s'agit pas de les faire rentrer dans l'intimité sexuelle des parents, mais on ne peut pas le tenir à l'extérieur de l'histoire en lui disant, ben non, en fait, on ne va rien te dire. Ce n'est pas possible qu'on fasse partie du secret. Je ne crois pas. Pour moi, ce n'est pas possible. Si c'est les histoires d'adoption, je crois qu'ils ont besoin de le dire. C'est pour ça qu'ils sont venus, mais qu'ils n'arrivent pas à le dire. Là aussi, on peut demander à ce qu'ils sortent l'enfant, mais les réinviter à rejoindre la consultation à nouveau, en décidant avec les parents de quelle manière ça va se dire à l'enfant. Parce que souvent, ce n'est pas parce qu'ils ne veulent pas dire, ils ne savent pas comment le dire. Et nous, on est un peu l'interprète, je crois, dans ce moment-là, l'interprète pour transmettre quelque chose de trop douloureux pour eux. Tout à fait. Oui, je vais traduire. როცა მშობლები ბავშვთან ერთად მოდიან და ისინი გამოხატავენ გარკვეულ რეზისტენტულობას, შეწინააღმდეგებას, გარკვეული სიმართლის თქმასთან დაკავშირებით, ამავე დროს არ უნდა დაგვიწყოს, რომ მათ აქვთ სურვილი რომ თქვან ეს და თავად ის ფაქტი, რომ ისინი მოვიდნენ კონსულტაციაზე და აგრძელებენ სიარულს, ნიშნავს იმას, რომ მათ აქვთ სურვილი თქვან ეს სიმართლე და ითქვას ეს. თუმცა თუ არის ისტორია ისეთი, რომელსაც ბავშვის თანდასწრებით ვერ ვამბობთ, ბავშვს ვთხოვთ რომ დაგველოდოს, ცალკე მოусვენთ მშობლებს, მათთან ერთად გადავწყვეტთ როგორ და რა ფორმით უნდა უთხრათ ეს სიმართლე, მაგრამ ის რომ ბავშვს რაიმე დაუმალოთ, მასთან მქონდეს საიდუმლო, რომელიც არის ცენტრალური შესაძლოა მნიშვნელობის მქონე მის ცხოვრებაში და მისი ოჯახის ცხოვრებაში, ასეთ რამეს ჩვენ ვერ გავაკეთებთ, ესე იგი ვერ გავაგრძელებთ მუშაობას. მე შვილად აყვანასთანაც მქონდა კითხვა, მაგალითი და შვილად აყვანის შემთხვევაში, როდესაც მშობლები მალავენ ამას, უმალავენ ბავშვს, მაგრამ ბავშვთან ერთად მოდიან კონსულტაციაზე, ეს იმას ნიშნავს, რომ მათ აქვს სურვილი ამის თქმის, მაგრამ არ იციან როგორ თქვან ეს,
როგორ უთხრან ბავშვს. და ამიტომ ანალიტიკოსის პოზიცია უნდა იყოს არა ის, რომ უთხარით ბავშვს სიმართლეს, არამედ დაეხმაროს მშობელს თუ როგორ და რა ფორმით უთხრას მან ეს სიმართლე. საბოლოო ჯამში ანალიზზე მოსვლა ნიშნავს სიმართლის თქმას, რომელსაც გვერდს ვერ აუვლის, ვერც ბავშვი, ვერც ანალიტიკოსს და ვერც მშობელს. ხომ არ არის კიდევ კითხვები? Il y a plein de messages là, mais que moi je ne peux pas lire. Il y a des messages, oui. Oui. Comment faire la différence entre la silence qui peut exprimer plutôt la dépression de l'enfant déprimé, qui ne veut pas de parler, et silence qui peut être plein de sens et du signifiant, et silence qui parle, c'est-à-dire... C'est intéressant comme question, mais je crois que c'est dans chaque rencontre. Je vais dire un jour parce que j'ai lu. ანუ როგორ გავარჩიოთ სიჩუმე, როდესაც ბავშვს აქვს დეპრესია, არ სურს ლაპარაკი და ამის გამოსდუმს და სიჩუმე, რომელიც მეტყველებს მაგალითად ამ შემთხვევაში რომ. Oui. Moi, je crois que c'est dans chaque rencontre qu'on le perçoit. C'est difficile à dire comme ça, pour moi en tout cas, mais que très souvent, quand l'enfant il veut pas parler, c'est qu'il perçoit que c'est les parents qui ont quelque chose à dire. Alors, s'il est très triste, déprimé, je crois qu'il y a pas beaucoup de doute. On voit si un enfant est très déprimé, il tient pas. C'est pas tout à fait pareil qu'un enfant qui refuse de parler, quoi, effectivement. S'il veut se cacher derrière les parents, qu'il les pousse enfin, qu'il veut pas décoller des bras des parents, etc., c'est que c'est vraiment une invitation à ce que les parents parlent. Un enfant très déprimé, je crois que pour moi, c'est toujours une dépression de la famille, en tout cas, de quelqu'un dans la famille. Mais ce n'est pas une accusation. Moi, je commence toujours par remercier les parents d'avoir amené l'enfant. Je dis merci pour votre confiance. Et après, c'est important d'essayer d'utiliser cette confiance, parce qu'en fait, en disant, mais vous êtes ici, c'est parce que vous avez confiance dans un processus. Et si vous êtes d'accord, on va prolonger cette confiance pour voir comment on peut restituer ce que vous racontez à votre enfant. ეს თითოეულ შემთხვევაში უნდა იყოს როგორც არის სინგულარობა განხილული, ეს იგრძნობა ყოველ შემთხვევაში, რაც ნიშნავს არის თუ არა ბავშვი დეპრესიაში და ამიტომ არ ლაპარაკობს, თუ რაიმე სხვა მიზეზია. ფაქტია, რომ როცა ბავშვს არ სურს ლაპარაკი, ხშირად ის ამით გვეუბნება, რომ მას სურს, რომ ილაპარაკონ მშობლები. როცა დუმს ბავშვი, ისთვის გოს მოელის მშობლებისგან, რომ ისინი იტყვიან რაღაცას, რაც მას შეეხება და არის სიმართლე. არის რა თქმა უნდა დეპრესიის შემთხვევებიც, მაგრამ განსაკუთრებით როდესაც ბავშვი პირველ კონსულტაციაზე მიწებებულია მშობელს, ამოფარებულია მშობელს, ის მშობელს უბიძგებს და მშობელი გამოყავს ავანსცენაზე, რომ ილაპარაკოს მშობელი. მე რომ მკითხოთ, ამბობს ანაიტი, ბავშვთან დეპრესია ყოველთვის არის სხვისი დეპრესია, ანუ ოჯახის რომელიმე წევრის დეპრესია. მე როდესაც ვიღებ ბავშვს მშობლებთან ერთად, მე მშობლებს ყოველთვის მადლობას ვუხდი და ვეუბნები, მადლობთ რომ მოიყვანეთ ეს და მადლობა ნდობის და მადლობა ნდობისთვის. მაგრამ ამავე დროს ეს ნდობა შეიძლება იქნეს გამოყენებული, ათვისებული, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ გნებავთ გავაგრძელოთ თქვენს მიერ გამოცხადებული ნდობა, გაგრძელდეს ეს, დამყარდეს და ვნახავთ თუ რა შეიცვლება თქვენი ბავშვის ფსიქიკურ ცხოვრებაში. რომ ვიცეთ მშობლებს და ბავშვს შანსი. Il y a d'autres questions, je crois. ხომ არ არის კიდევ კითხვები? Dans la messagerie, il y en a, mais... შეიძლება დავსვა კითხვა.
რა თქმა უნდა. მაინტერესებს როგორ აი დროს თვითონ სესიების დროს როგორ ანაწილებს მშობლებთან, ბავშვთან, ანუ აქ ხო საჭირო არის მშობლებთანაც კომუნიკაცია. აი როგორ აბალანსებს ამას თავის პრაქტიკაში. იმიტომ რომ ხშირად ახლა მე პრაქტიკაში მქონია რომ მშობლები მერე თქვათ რეკავენ, ველაპარაკები, ან სესიებს ცალკე უნიშნავ, მაგრამ აქტიურად საჭიროა მასთან მუშაობა. ერთი არ ვთქვათ რომ სხვასთან გადაამისამართო, ხო ცალკე მშობელი, მაგრამ ну რაღაცნაირად ერთ სივრცეში ესე ერთ ფიქრში მოქცევა, ასე ვთქვათ, აი როგორ აკეთებს პრაქტიკაში. Elle a une question, disons plutôt technique. Comment on peut comment dire, consacrer une séance aux parents et à l'enfant en même temps au niveau du temps réel, temporalité. Et c'est-à-dire parce que les parents, ils ont souvent beaucoup de questions, ils nous appellent, ils veulent parler avec nous. Est-ce qu'il faut, comment on peut faire, donner une séance à part pour les parents ou consacrer une séance, par exemple, le début aux parents, le reste à l'enfant, ou comment, la question est comment gérer le temps entre parents et l'enfant en séance. Alors, moi, la première rencontre avec les parents et les enfants, surtout pour les petits, en dessous de, on va dire, je sais pas, 8 ans peut-être, je reçois toujours avec la première fois avec les parents. Et dans ce cas-là, je prévois un rendez-vous long. Je prévois 1h15 à peu près. Et même, je me dis, je garde un quart d'heure de sécurité. Si ça dure 1 heure, c'est 1 heure. Si c'est 1h30, je peux continuer jusqu'à 1h30. Parce que parfois, il faut le temps nécessaire pour que les choses importantes puissent être révélées. Ça, c'est la première séance. Après ça, l'enfant qui souffre quand même, qui a souffert de ça, je le reçois dans un temps habituel, je dis une demi-heure en fait, à peu près, ou 20 minutes selon les cas. Et ce que je dis aux parents, c'est qu'on les invitera régulièrement à venir dans la séance. Et donc, dans les séances avec les enfants, on continue, il raconte ce qu'il a entendu, enfin ce qu'il veut raconter, et on peut reprendre ce qui a été dit des parents. Et je leur dis, qu'est-ce que tu veux? Est-ce que tu as des questions à poser à tes parents? On peut les inviter. Qu'est-ce que tu veux leur demander? Ou qu'est-ce que tu n'arrives pas à leur dire que je peux t'aider à leur dire? Et donc, ces temps-là, c'est toujours, en fait, après, il y a la place de l'enfant qui est très importante, effectivement. Et donc, après la première séance, c'est le temps de l'enfant dans lequel on lui permet d'être un peu sujet de l'histoire aussi, mais en l'aidant, parce qu'il n'est pas suffisamment grand pour y arriver tout seul, pour affronter les questions adultes tout seul ou ces questions d'enfant. Donc, je les invite régulièrement au rythme de l'enfant et des questions qu'il peut avoir. On invite les parents à revenir et on fait cet échange, on fait un point et on continue d'avancer comme ça. C'est juste l'école que l'espace analytique nous a transmis ici à la Maison Verte aussi il y a plusieurs années. C'est cette mode de travail, j'aime beaucoup. Je travaille juste comme ça. Vous avez fait de la description de manière de travailler. C'est très important d'introduire et jouer avec. Oui, on peut jouer entre guillemets avec le cadre. Le cadre, c'est pas une cage, c'est pas une prison. C'est pas ça. Et après une ou deux entretiens, on met le parent à côté. Oui, non, c'est pas vrai. Il faut recréer, il faut contribuer à recréer tout ce qui est les liens familiaux, en fait. Je dis à l'enfant, les complexes familiaux. Moi, je dis à l'enfant, peut-être tu voulais dire ça à ta mère, etc. Elle est dans la salle d'attente et l'enfant, il court, il dit, je vais l'appeler. Il faut qu'elle vienne ici. Et c'est tellement soulageant pour les enfants, souvent, de leur donner, et avec ce tiers. ანუ პირველი შეხვედრა პატარებთან როცა მუშაობ, პირველი შეხვედრა ბავშვთან და მშობელთან ყოველთვის მაქვს ხანგრძლივი. ეს შეიძლება გრძელდებოდეს 1 საათი, საათი და 15 წუთი, საათნახევარიც კი. რაც იმას ნიშნავს, რომ საჭიროა ბევრი ელემენტის გამოკვლევა.
ამის შემდეგ ჩვეულებრივ მე ბავშვს ვიღებ ჩვეულებრივი სეანსის დროით 20 წუთი, 30 წუთის განმავლობაში. მაგრამ მშობლებს ვეუბნები, რომ თქვენ ხშირად შეიძლება მე შემოგიყვანოთ ისევ სეანსზე, ან ხშირად ვთხოვოთ, რომ მოხვიდეთ და დაესწროთ სეანსს, როცა ამის საჭიროება იქნება. ძალიან ხშირად თავად ბავშვთან გრძნობ, რომ მას აქვს სურვილი თავად კითხოს რაღაც მშობელს, ან მოითხოვოს მისგან პასუხი, მაგრამ ამას ის ვერ ანხორციელებს მესამის ფსიქოანალიტიკოსის მონაწილეობის გარეშე და ამიტომ ბავშვს ეკითხები, ხომ არ გინდა რომ შემოვიყვანოთ სეანსზე მშობელი და მისი თანდასწრებით ვითხრა ეს, რასაც მეუბნები, ან თქვა რაღაც, რასაც ვერ ეუბნები მშობელს, რაც მას ეხმარება თქმაში. ანუ გარდა იმისა, რომ პირველი სეანსები ხანგრძლივია და მშობლებთან და ბავშვებთან ერთად მიმდინარეობს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ მშობლებმა უნდა ილაპარაკონ პირველ სეანსზე. ანუ მე ყოველთვის ვცდილობ, რომ ბავშვი პირველი სეანსების დროს, თუნდაც მაშინაც კი, როცა მშობელი საუბრობს, თავად ბავშვი იყოს ამ ისტორიის სუბიექტი. ანუ ის არ იყოს როგორც პასიური მსმენელი, მაგრამ რეგულარულად ვიცემ მშობლებს. მე მქონდა პატარა რემარკა იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ხშირად მეც მიკითხავს ბავშვისთვის, ხომ არ გინდა რომ დედა შემოვიდეს და მას უთხრა, ეს პირდაპირ ხშირად კარებისკენ გარბის ეძახის და ძალიან საინტერესო დიალოგი იმართება ბავშვსა და დედას შორის, რის შემდეგაც შეიძლება ზუსტად 60 წუთში, 5 წუთში ისევ დედა ისევ დაუბრუნდეს მოსასწრებლად. Il y avait une question. Parfois, il est nécessaire aussi de voir quand il y a de la souffrance chez les parents, même s'ils disent que c'est difficile de dire, etc. C'est important de dire aux parents que c'est certainement nécessaire pour eux que d'aller faire un travail pour eux aussi, parallèlement. Ce n'est pas que l'enfant. S'il y a une trop grande souffrance, pour l'exemple que j'ai raconté tout à l'heure, la mère, elle a accepté en fait de faire un travail sur elle. Pas avec moi, avec quelqu'un d'autre. Donc, je crois que c'était important pour qu'elle puisse continuer à élaborer ce qui lui était arrivé et sortir de sa dépression à elle, parce qu'elle était en dépression, cette femme, en fait. Et donc, c'est ce qui a permis que petit à petit, en fait, les choses redeviennent plus fluides, en tout cas sortir du traumatisme et de la dépression pour cette mère et pour cette fille, quoi. Elle avait beaucoup de choses à questionner. C'était la place de la mère, de la femme, de l'homme, du père, et les répétitions de son histoire où elle était avec un homme dépressif comme son père. Ça serait très long, mais voilà. Elle a accepté d'aller, elle, consulter pour elle et pour pouvoir être à sa juste place avec sa fille. ძალიან ხშირად ჩვენ მშობლებს ვეუბნებით, რომ თავად გაიარონ ფსიქოთერაპია, ვაგზავნით სხვა თერაპევტებთან. ამ მაგალითის შემთხვევაც ამის მაგალითია, რომ ეს ქალი, დედა ადელის, მან დაიწყო თერაპია და მან შეძლო დაეძლია საკუთარი დეპრესია, იმიტომ რომ ის საკუთარ დეპრესიულ ატმოსფეროში ცხოვრობდა, მამას ჰქონდა ხანგრძლივი დეპრესია, ისე როგორც თავის მეუღლეს, თავის ქმარს და საბოლოო ჯამში ბავშვის თერაპიამ და დედის თერაპიამ შესაძლებელი გახდა, რომ მათ თავი დაეხციათ ამ ისტორიისთვის და ამ დეპრესიის და ამ ტრავმატიზმისთვის, რომელსაც ისინი ატარებდნენ ამ უტყვა, ასე ვთქვათ, სიტუაციაში, სადაც არ იყო ეს თქმული. ხომ არ არის კითხვა კიდევ? წერილობით მოგწერეთ უკაცრავად ჩატში. დეპრესიაზე. დეპრესიაზე რომ არის ეს კითხვა? დიახ, დიახ. Une question, c'est que quand les parents sont déprimés ou l'un des parents est déprimé, comment ça se voit comment ça peut se traduire chez l'enfant et comment on peut protéger l'enfant de cette, comment dire, de cette dépression
de la mère? C'est une question que j'ai traduite. Ça peut prendre plein de formes différentes. Ça peut être de l'agitation, ce qu'on appelle de l'hyperactivité. Ça peut être l'énurésie, qui est le pipi au lit pour l'enfant. Ça peut être un repli sur soi, même à l'école, qu'il n'arrive pas à être en lien avec les autres. C'est une manière de rester avec le parent déprimé. Il y a plusieurs figures possibles. Oui. Mais je crois que c'est pour ça que c'est important d'être toujours très attentif à l'état des parents aussi, pour leur proposer dans la confiance et non pas dans la culpabilisation, parce que c'est souvent oh, c'est la faute de la mère ou c'est la faute des parents. C'est pas une faute, ça a été une impossibilité de quelque chose à un moment. Et donc de les aider à pouvoir parler de ce qui se passe pour eux, à se prendre en charge, quoi, pour que l'enfant ne porte pas tout de ces non-dits, de ces histoires. როგორ გითხრათ, ეს დეპრესია, მშობლების დეპრესია შეიძლება სრულიად განსხვავებული კლინიკური მანიფესტაციები ქონდეს ბავშვთან. ეს შეიძლება იყოს ბავშვის უკიდურესი აჟიტაციის მდგომარეობები, როდესაც იცილობს გააცოცხლოს თავის მშობლები, ან ენურეზი ხშირი, რომელიც მას შეიძლება დასჭამდეს მშობლების დეპრესიის გამო, ან საკუთარ თავში ჩაკეტვა და სასკოლო პრობლემები და სოციალური, ასე ვთქვათ, კავშირების პრობლემები. მაგრამ როცა მშობლები მოდიან ჩვენ თავარი რომ მათთან დავამყაროთ ბრძოლა და არ დავადანაშაულოთ ისინი არავითარ შემთხვევაში და არ აღვიქვათ მათი დეპრესია როგორც ერთგვარი დანაშაულიან შეცდომა, რომელიც დაუშვეს ბავშვის აღზრდის დროს, რადგან საქმე ეხება არა შეცდომას, ან დაშვებულ შეცდომას აღზრდის დროს, ან დანაშაულს, არამედ ერთგვარ შეუძლებლობას, რომელსაც მშობლები აწყდებოდნენ საკუთარ თავში და რომელიც ცხადია აისახა ბავშვზე, მაგრამ აქ დამნაშავე არავინ არის. და ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ბავშვი არ იყოს ერთადერთი, ვინც მშობლების დეპრესია უნდა იწვირთოს საკუთარ მხრებზე. Alors, je vais prendre 5 minutes de plus. Normalement, ça commence à 19h, l'autre Oui, séminaire pour moi, oui. mais j'ai fait Google Traduction sur une question. Vous allez enchaîner. Oui, mais j'ai vu, là, j'ai fait Google Traduction. Il y a une question, si un enfant s'est pas repéré quand il est petit, à l'adolescence, comment ça se manifeste? Je crois que c'était ça la question. Oui, si un enfant a des problèmes à un âge précoce et que cela est remarqué par les parents, mais pas amené chez un thérapeute, comment se manifestent à l'adolescence ces problèmes s'ils n'ont pas été résolus. Je ne sais pas, je crois qu'à là aussi, il n'y a pas de réponse unique, mais souvent, à l'adolescence, ça se mélange avec d'autres choses. L'adolescence, c'est un passage où il y a besoin de se détacher des parents, et c'est difficile, en fait, mais ça crée encore plus de violence qu'un passage naturel où il y a un peu besoin de la violence pour se séparer. Ça crée de l'isolement, de la déscolarisation très souvent, en fait, et des marqueurs, des semblants de marqueurs identitaires très forts. Je pense à plusieurs choses. Pour certains enfants, ils commencent à se tatouer, d'autres à se scarifier, à se faire beaucoup de piercings, des choses comme ça, où ils n'arrivent pas à être avec le groupe, avec les autres. Et très souvent, ça parle effectivement de la difficulté de se séparer des parents, enfin de passer à l'âge de jeune adulte, mais ça parle de souffrances qui n'ont pas été racontées quand même. Je pourrais le raconter une autre fois. Il y avait un cas très intéressant d'une jeune fille qui était comme ça, dans un grand désarroi, qui avait arrêté l'école alors qu'elle était brillante. Elle faisait l'une des écoles les plus prestigieuses à 18 ans à Paris. Mais tout d'un coup, elle avait tout arrêté, en fait, complètement tout arrêté. Elle avait 18 ans quand je l'ai vue, elle se scarifiait, elle n'allait pas à l'école, elle était dans la dépression. Et au début, je n'avais pas invité ses parents, mais petit à petit, j'ai invité ses parents.
jusqu'au jour où sa mère a pu parler. Ils étaient des gens corrects, pas maltraitants, mais où sa mère a pu enfin parler parce que j'avais posé la question à la fille, est-ce que quand tu vas très mal, tu arrives à aller dans les bras de tes parents ou de ta mère pour qu'elle te console? Parce qu'il fallait être tenu. Il y avait quelque chose de contenant avec le corps qui manquait, ça se voyait. Elle me dit, mais non, elle ne nous prend jamais dans les bras. Elle ne prend jamais les enfants dans les bras. Et là, j'avais dit, on va inviter votre maman. Et en fait, cette femme avait raconté une histoire de... Elle avait perdu sa propre mère. Et à partir de là, son père avait été quelque chose de très difficile, justement, dans l'affect. C'était passé avec son père qui n'avait pas pu témoigner autrement qu'il faut tenir, mais sans jamais les tenir dans ses bras, ses enfants, qui étaient petits, en fait. Donc, il y avait quelque chose autour de ça qu'elle n'avait jamais raconté, qu'elle n'avait jamais pu dire, qui était une impossibilité d'une présence du corps aussi avec les enfants. Et d'une douleur qui était restée enfouie. Et quand elle a raconté ça, il y a vraiment, ça a ouvert quelque chose pour cette femme et ça a permis un passage. La fille a accepté de prendre un traitement, c'était important, c'était nécessaire parce que c'était suicidaire quand même. Mais voilà, et les parents ont pu entendre à quel point c'était important. Et petit à petit, c'est comme si cette femme apprenait à être mère parce que si elle était trop proche de sa fille, elle risquait de mourir, comme sa mère était morte en fait, qui était très proche de ses enfants. Il y avait une angoisse comme ça derrière, mais dont elle n'était pas au courant. Oui, très intéressant. ანუ კითხვა იყო მოზარდებთან დაკავშირებით, თუ კი პატარა ბავშვი არ არის ბავშვთან ჩვენო რომშნებს გარკვეულ აშლილობების, გარკვეულ დარღვევებს დატანჯვას ეს რჩება შემომჩნეველი რა ხდება მოზარდობის ასაკში. ანაიტის ასეთი ვრცელი პასუხი იყო, რომ მოზარდი კიდევ უფრო მძიმედ გადაიტანს თავის მოზარდობის კრიზისს, კიდევ უფრო მძიმე იქნება მასთან სეპარაციის პრობლემა, მან შეიძლება განიცადოს იზოლაცია, დესკოლარიზაცია, უარი სკოლაზე, ან ძალიან ხშირად შეიძინოს ცრუ იდენტობის მარკერები ან იდენტობის კონსტრუირების ცდილობა ქონდეს ტატუირებით, სკარიფიკაციით, პირსინგით, ან შეუძლებლობით იყოს გარკვეული ჯგუფის რომელიმე ჯგუფისგან სამეგობროს წევრი. ხშირად ეს ტანჯვა არის ტანჯვა, რომელიც არ არის არასდროს თქმული და მოთხრობილი და ეხება რაღაც ოჯახურ ისტორიას აგრეთვე. მე მახსენდება ერთი კლინიკური შემთხვევა, საქმე ეხება ბრწყინვალე მოსწავლეს, რომელიც ხო ბრწყინვალე მოსწავლე ძალიან საუკეთესო სკოლის, ის ამთავრებდა სკოლას და 18 წლის ასაკში მან ყველაფერი შეწყვიტა სწავლა, შეწყვიტა სხვა დანარჩენი აქტივობები, დაკავდა სკარიფიკაციით, განავითარა ღრმა დეპრესია, თავიდან ის მე მარტო მივიღე, მასთან ჰქონდა გარკვეული დრო სამუშაო გავწიე მასთან და ერთხელ მას ვუთხარი, რომ როცა თქვენ იტანჯებით და ცუდად ხართ, ითხოვთ თუ არა თქვენი მშობლებისგან და დედისგან დამშვიდებას, ითხოვთ თუ არა რომ ის თქვენ მოგეხვიოთ და ეს გოგონა მე მეუბნება რომ დედა ჩემი არასდროს ჩვენ ახლოს არ გვეკარება, არასდროს ხელში არ აუყვანი ვართ, არასდროს ჩვენ არ გვახსოვს რომ ის მოგხვეოდეს. და ასეთ შემთხვევაში მე გადავწყვეტილება მივიღე რომ დედაც მომეწვია სეანსზე რომ მას მოეყოლა თავისი ისტორია. და აღმოჩნდა რომ ამ ქალმა საკუთარი დედა ძალიან ადრეულ ასაკში დაკარგა. დედა რომელთანაც ის ძალიან მიჯაჭვული იყო და დარჩა პირისპირ მამასთან, მას მამის სითბო ახსოვს ამ პაციენტის დედას, მაგრამ ცხადია მამას არ შეეძლო ხელით ეტარებინა, აეყვანა, მოხვეოდა მას და ასე შემდეგ. და ფაქტიურად ეს გოგონა, ანაიტის პაციენტი იტანჯებოდა სიცივით, ამ დისტანცირებით, ამ დედის სხეულის ნაკლებობით თავის ცხოვრებაში და მას შემდეგ რაც ეს დედასთან იქნა ღრმად განხილული, ნელ-ნელა ამ ქალმა დაიწყო დედობა ამ სიტყვის სხეულებრივი გაგებით და ესე იგი ეს სიტუაციაც შეიცვალა და საქმე წავიდა კარგად. Je suis désolée, on m'appelle de l'autre côté. Oui. Un peu embêtée. Mais si vous le souhaitez, on peut organiser des rencontres cliniques comme ça de temps en temps. Je pense que ça va être très important. On va bien informer les gens de la Maison Verte, notre groupe qui travaille avec les enfants. Je pense que c'est très, très précieux pour nous. Cette petite leçon clinique et théorique en même temps de discuter
Je vous remercie avec tout mon cœur et Merci à vous tous. j'espère J'espère à bientôt. Il faut qu'on de fixe se la voir prochaine date. réellement. On verra, peut-être on viendra à Erevan aussi quand vous seriez là, etc. On fera ces échanges. OK, avec grand plaisir. On va continuer comme ça. Merci beaucoup. Madlova Suftika Batonanaït soit là. Au revoir tout le monde. Merci. Merci. Au revoir. Au revoir. გავაგზავნებთ მასთან მუშაობას მომავალში. Comment on dit au revoir en géorgien? ნახვამდის. Nahwandis? ნახვამდის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.